გაიგეთ მეუფე ანტონის განცხადება. Yeah, მეუფე ანტონი უცილად ვითახმები მე. მის მიერ გამოთქმულ პოზიციებს, თუმცა განაცხადში არ ვითახმები, თუ გინდათ იმითი დავიწყოთ და მეც მოდა ახლა შენ შეკითხები და კომენტარები. რაც შეეხება დღეების ეკლესიისთვის გადაცემას და საერთოდ ნებისმიერი სახელმწიფო ქონების გადაცემას ნებისმიერი სუბიექტისათვის, ეს უნდა იყოს გამჭვირვალე. ამიტომაც ეგ შეკითხვა მეც მაინტერესებს, მაგ შეკითხვაზე პასუხი, რომ დავუშვათ, რა შეჭირდება ეს ეკლესიას და ზოგადად ეკლესიის შემოსავლებთან, ფინანსებთან დაკავშირებით თუ შეკითხვა დაისვება, მე ვფიქრობ, რომ ამან არ უნდა გააღიზიანოს არც სინოდის წევრები და ზოგადად არც არ. ეხლა რანაცალში ვიზიარებ ლეოფი ანტონის პოზიციას, რომ მან განაცხადა, რომ უნდა იყოს აგრეთვე საჯარო და გამჭვირვალე იმ არასამთავრობო ორგანიზაციების და ფონდების ფინანსები, რომლებიც ბევრს აკრიტიკებენ და ძალიან ხშირად მოსაზრებებს გამოთქვამენ ამ საკითხზე. საპატრიარქოს 25 მილიონი მართლაც გახდა სალაპარაკო, და ესე იგი ყველა არასამთავრობო ორგანიზაცია ამაზე ლაპარაკობს. ხშირად ლაპარაკობენ პარტიების ფინანსებზე, ჩვენი პარტიის ბიუჯეტი მაგალითად 7000 ლარი არის და არ დამთავრდა პოსტები და ასე ვთქვათ სოციალურ ქსელში მიმოხილვა უნდა ფინანსდებოდნენ თუ არა პოლიტიკურ პარტიებს. 7000 ლარი თვეში თუ წელიწადში ნოგა? თვეში. მაგრამ მოიკითხეთ აბა ერთი ამ არასამთავრობო ორგანიზაციების ბიუჯეტი რამდენი არის? ხო, ესე იგი ხო ბიუჯეტიდან არ ფინანსდებიან, ბატონო კახა, ეს განსხვავება. ბიუჯეტიდან ფინანსდებიან. ანუ ეკლესია და თქვენ ბიუჯეტიდან ფინანსდებით და არასამთავრობოები არ ფინანსდებიან ბიუჯეტიდან. ნეა, თუ განკვირვალობაზე არის საუბარი, რომელი უფრო დიდი უბედურება აქვს, ეს შეისახელწოს ბიუჯეტი რო გააფინანსებს თუ სხვა სახელწოს ბიუჯეტი. მე მგონია რომ ამაზე კითხვის ნიშნები უნდა ისმებოდეს, როდესაც მართლაც რჩება მე შდაბეშდილება, რომ აქ 1 და 2 კიანა 10 მილიონი დოლარი სხვა სახელმწიფოები აფინანსებენ ჩვენი სახელმწიფოს შიგნით არასამთავრობო ორგანიზაციებსაც და რელიგიურ უმცირესობებსაც და მე ისინი ამბობენ რომ რატო აქ მათზე სამჯერ ნაკლები მართლმადებურ ეკლესიას. აი როცა ჩვენ საუბრობთ მართლმადებურ ეკლესიას აქვს 25 მილიონი. იცით თქვენ მაგალითად საქართველოსში გინდათ მუსულმანური თემი, გინდათ დაუშვათ იეჰოველები, რამდენად ფინანსდებიან? მეტი აქვს თუ ნაკლები აქვს მართლმადებურ ეკლესიას? მაგრამ საიდან ფინანსდებიან? ჩვენ ხო ვარკვევთ იმას, ბატონო კახა, ვარკვევთ რომ ბიუჯეტში ჩვენი გადასახადებით შესული ფული სად მიდის და როგორ მიდის? თორე ხა ამერიკელების გადასახადების ფული საწავდა, როგორ ეს ამერიკელებმა უნდა გაარკვიონ ამერიკელმა გადასახადები? საინტერესო არ იქნებოდა ამერიკის გადაფრთხილების ფული პაკისტანში თუ წავა? ეს საქართველოს საქმე არ არის. მაგრამ ამერიკის ბიუჯეტი როგი ფინანსებს აქ წელიწადში 50 მილიონ დოლარს როდებს სხვადასხვა ორგანიზაციებში, ის ორგანიზაციები რა საქმიანობენ? ეს რა საქმიანობენ? ხო გამჩვენებთ ბატონო კახა, არა რა საქმიანობენ? ფინანსებს იყოს გამჭვირვალე. ჩვენ შემოვდივართ ინიციატივით, ჩვენი თავისუფალი საქართველო კიდევ ერთხელ ვამბობ, ხარს უჭერთ ყველას, უდებს თავიანთ ვებგვერდზე ხა არასამთავრობო ორგანიზაციებს რა და გამჭვირალობა არ ესწავლება, ყველას უდებთ ხუილია. არა მოიკითხეთ, თუ ვებგვერდზე უდებს ჩამოტვირთე და ხვალ გავამიგზავნე ტარიელ ნაკაიძეს, რამდენი თაფინანსებს და ვინა ფინანსებს. ტარიელ ნაკაიძეს არ გელაპარაკებით არასამთავრობო ორგანიზაციებზე ამ შემთხვევაში, ახალგაზრდა ევროს ასოციაციაზე, საერთაშორისო გამჭვირვალობაზე და ასე შემდეგ. არ არასამთავრობოებს არ უდებს, ამიტომაც მე გევლები ჩემს პოზიციას, რომ გამჭვირვალობაზე თუ არის საუბარი, მე შემოვდივარ ინიციატივით და ჩვენ თავისუფალი საქართველო შემოვდივართ ასეთი ინიციატივით, რომ რა კანონმდებლობაც არის პოლიტიკურ პარტიებზე, იგივე კანონმდებლობა გავრცელდეს მართლმადიდებლურ ეკლესიაზეც, რელიგიურ უმცირესობებზეც და არასამთავრობო ორგანიზაციებზეც. რა ბატონო, ეს სამსჯელო საკითხია, მაგრამ უფე ანტონო ხო სხვა რამე თქვა. მან თქვა, რომ ჩვენ თუ ასე გაგძლდ და გადავხედავთ საერთოდ სორი არჩევანი გავაკეთეთ დასავლეთისკენ თუ არა და ახალი რეფერენდუმი უნდა ჩატარდესო და ეთანხმებით ამას. ახალი რეფერენდუმი რა თქმა უნდა? ანუ ევროატლანტიკურ ინტეგრაცია ჩვენი არჩევანი არის თუ არა? ევროატლანტიკურ ინტეგრაციაზე და ძალიან ზოგადი განცხადება იყო და ამ დასკვნების გაკეთება ჩემი აზრით. არა, თქვა, წავიკითხავ თუ უნდა. ეს თაგანია, რა შეიძლება იმას რომ რა ფუნქციას ასრულებენ ეს არასამთავრობო ორგანიზაციები ჩვენს ქვეყანაში, შეიძლება ჩემთვის იწვევს, ჩემთვისაც იწვევს კითხვის ნიშანს. დღეების გადაცემას რა შეიძლება? მე დაგეთახმე იმ ნაწილში, რომ მეც მაინტერესებს მართლაც რა შეჭირდება რომელიმე მონასტერს 20 ჰექტარი მიცა. მაგრამ იმავდროულად გეტყვით, რომ ჩემს გაღიზიანებასაც იწვევს, რომ ჩინელები რო შემოვიდა ჩვენ ტყეში, მარტო ჩვენი პარტია თავისუფალი საქართველო აპროტესტებდა და ყველა სხვა პარტია მიესალმებოდა კონცებით და ნაცებით. არაბებზე რო გაიყიდა ჩვენი მიწები, მარტო ჩვენი პარტია აპროტესტებდა და ყველა ხოლოფებს გვეძახდა ამის გამო და ჩვენ საკუთარ ეკლესიას რომ მივეცით, თქვი ამაზე დაიწცა ქვეყანა. ეს ჩვენთვის გაუგებარია.
ესე იგი ჩინელი იყო ფაქტობრივად. ყიდვა, ყიდვა კიდე სხვა თემაა ბატონოკა. და ამაზე არავინ არ უნდა გააპროტესტოს და ესე იგი რომელიღაცა ეკლესია მონასტერს თუ გადავწევთ 20 ჰექტარ მიწას ამის გამო იქცევა ქვეყანა მე. არა, აქ საუბარი არის ტყეებზე, რომელიც არ ჩინელებისთვის გადავწევთ, არა მიწა კიდე სხვა თემაა, ტყე კიდე სხვა თემა მოიხსენებათ, ეს ერთი. და ჩინელებისთვის თუ უცხოელებისთვის მიწა საჩუქრად არავის გადაუცია, იყიდება და შეიძლება თქვენც იყიდოთ, ჩინელაც იყიდოს, არაბაც იყიდოს და ტყეს მე და თქვენ არ მოგცემენ ბატონო. ამას პროტესტებით კი ჯერ საჩუქრად გადაცემული არის, თითქმის ისეთ ფასად გადაეცა და არა, ტყეს მე და თქვენ მოგცემენ, გადმოგცემენ ბატონო კახა. ჩვენი გლეხები რომ გამოყარეს ხეები და ჩინელები შეიყვანეს, იგი თქვენთვის პირველად გაგონილი ფაქტია, რა მნიშვნელობა აქვს ახლა იმ ჩინელმა ამაში ფული გადაიხადა თუ არა? ხეების გაყიდვის ფაქტი ახლა ესე არ გამიგია, მე იჯარით გამიგია, სამონადირო მეურნეობები არის მოწყობილი. ბატონო კახა, მე და თქვენ გადმოგცემენ ტყეს, არ გადმოგცემენ, ხო? თქვენა პრინციპიტაც ამბობთ, ვერა ყიდოს თუ მოინდობთ, ალბათ თქვენს გადმოგცემენ. არა, ტყე ასე არ იყიდება თავისუფლად საქართველოში, ესე მარტივად. თუ რაღაც სარგებლობაში გადაცემა ხდება, მაგრამ ესე გაყიდვა არ გამიგია რომ ხდება. როგორც მითხეს ახალი კანონით შეიძლება ეს დაიშვას, თუმცა ეს ჯერ კიდევ გასარკვევია ეს საკითხი. ბატონო კახა, უბრალოდ აქ ბევრი ითქვა ამ განცხადებაზე, იმიტომ რომ გაჩნდა ეჭირო, ეს არის რაღაც მუქარა შანტაჟი დასავლეთის მისამართით და ესე აღიქვა ბევრმა მეუფე ანტონის განცხადება. დიახ, ისმენთ. დაასრულეთ პარალელურ რეჟიმში. არა, თემა ეს არის, რომ ანუ რაღაც პრორუსული ნარატივი გაჩნდა კვლავ ეკლესიაში და დასავლეთის მიმართ რაღაც თითის ქნევა. იმის გამო, რომ ეკლესიას არ მოსწონს კრიტიკა მისი მისამართით. მე რა ფოშებელია რომ არ დაგეთახმოთ. კი ბატონო. ცოტა თქვენგან მიყვის ცოტა. ვიღაცა თუ ვიღაცას გააკრიტიკებს, სულ ერთიას არც დასავლეთი არ არის წმინდა ზროხა და არც არავინ ამ ქვეყანაში, ხო? ხო ვარ უთრო პატრიარქის კრიტიკა თუ შეიძლება, დასავლეთის კრიტიკა რატო არ შეიძლება? მიუაკეროთ ეგრევე პრორუსული იარლიკი, ახლა მე უკვე ანტონს პრინციპულად წინააღმდეგი ვარ. პრორუსული იარლიკი უნდა მიუაკეროთ თუ ვიტყვის, რომ აფხაზეთი არ არის ოკუპირებული და სამაჩაბლო და ახლა ლომჯარია თუ გააკრიტიკა და გიგაური, ამის გამო პრორუსული იარლიკი მიუაკეროთ ახლა რომელიმე მეუფეს და რომელიმე ადამიანს. ჩემეზე ეს არის თვითონ ძალიან ბოლშევიკური მიდგომა საკითხის მიმართ. რა მოხდა მე? არა, არა, აქ საუბარი არის რაზე, რომ ამ ადამიანმა მოითხოვა, რომ გადავხედოთ ჩვენს გადავხედავთ ჩვენს საგარეო ორიენტაციას. ამაზე იყო საუბარი. არ დაუთვია ასე შეკითხვა, მეც გეტყვით, რომ აი მეც არ მომწონს ბევრი დასავლური გრანტებით ნაკვები ჩვენი ორგანიზაციების საქმიანობა და აგიხსნით რატო ბევრჯერ მიქვია. ამის გამო გინდა ჰომოფობად გამომაცხადო, გინდა ქსენოფობად, მაგრამ 7 ნოემბერს და 26 მაისს თავი რომ გაგვაძლებს, არც ერთ არასამთავრობო ორგანიზაციას ხმა არ ამოუღია და ზოგი მიესალმებოდა ამას. და ხუთი კინკილა ტრანსგენდერი რო გამოვახოლმე რუსთაველის გამზრზე, არც მათ არაფერს არ ურჩევი. ესე იგი აკეთებენ აზგვერდიან განცხადებებს ახლა. ღიზიანდები ამაზე, მეც და მთელი საქართველოს და ეს არ ნიშნავს იმას, რომ დასავლური ფასეულობებს ვეწინააღმდეგებ. დასავლური ფასეულობები არ დგას ეჩვის ქვეშ. ოღონდ ვის როგორ ესმის ეს დასავლური ფასეულობები საქართველოში, ეს მეორე საკითხი არის. იმიტომ რომ მე დასავლური ფასეულობები მესმის როგორც ნიუკერძორბელი სასამართლო, კერძო საკუთრება, მრავალპარტიული დემოკრატია და სააკაშვილს და ივანიშვილს ზუსტად ამის საწინააღმდეგოდ ესმის. ამიტომაც ეხლა იმას თუ გავაკრიტიკებთ, რა ქვია აქ რომელიღაცა NGO-ს, რაც თქვა მეუფე ანტონმა, ეხლა ძალიან თავისუფალი ინტერპრეტაციის საგანი არის, რომ ამის გამო ვინმე გადმარტოს ეს, რომ ქვეყნის დასავლურ კურსს ასე ვთქვათ უწევს ფინანსი. არა, ეხლა წაგიკითხავთ, მე უბრალოდ ვეძებ ეხლა ამ განცხადებას ტელეფონში, ზუსტად წაგიკითხავთ, რას თქვა. აი მაგალითად, მეუფე ანტონი ამბობს, რომ ამ ადამიანებს, რომლებიც ყველანაირად ცდილობენ ხალხს ეკლესია შეაძულონ, ხო, LGBT თემს ხარდაჭერა გამოუცხადონ, ევროპა და ამერიკა აფინანსებს. სწორედ ამიტომ მეუფეს უჩდება ეჭვი, ხომ არ უნდა გადავხედოთ ქვეყნის ევროატლანტიკურ არჩევანს. მიტროპოლიტმა მოგვიანებით თავისი ქადაგების შინაარსი Facebook-ზე ვრცელი პოსტით განმარტა. ეს ძალა ყველაფერს აკეთებს, გვაფიქრებინებს, რომ ესა ევროატლანტიკური ღირებულებები და ასეთ ფასეულობებს გავემიჯნოთ. შეაგროვოთ, შევაგროვოთ ხელმოწერები და მოვითხოვოთ რეფერენდუმი, გვინდა თუ არა იმ ღირებულებებით და ფასეულობებით ცხოვრება, სადაც ეკლესიის სიძულვილი, ტრადიციების და ოჯახობრივი სიწმინდის უგულებელყოფაა. ანუ მოვითხოვოთ რეფერენდუმიო თავიდან, ამაზე არის საუბარი. და გადავხედოთ ჩვენს ევროატლანტიკურ არჩევანს. თუ ეს მართლაც მეუფის განცხადების ზუსტი ტექსტია, მე ერთ-ერთ საინფორმაციო გამოშვებაში უსმენდი მის, ასე ვთქვათ, უშუალოდ მის ვიდეო, აუდიო, ასე ვთქვათ, ხმას და იქ ევროატლანტიკური ნახსენები არისო, საუბარი იყო ზოგადად. ეს შემდეგ Facebook-ზე დააკონკრეტა, ასე ვთქვათ. კი ბატონო, კი ბატონო, მე გეუბნებით, რომ ეხა მე პირადად ამ ნაწილს მეუფისას არ დავეთახმებოდი და არ დავაკავშირებდი ერთმანეთთან.
სწორედ ეს არის ის შეცნობა, რომელსაც ჩვენ ჯერ ბუკერი აქვს ტენდა და ეხა ივანიშვილი, რომ თუ არ მოგწოს LGBT, მაინც და მაინც ეს დავაკავშიროთ დასავლეთთან. დასავლეთი არ არის მარტო ლიბერალური. ტრამპი არ არის იმგაგებით დასავლეთი, რასაც ჩვენ ტენის ივანიშვილი და ბუკერი აქვს. დასავლეთიც არის კონსერვატიული და ლიბერალური. ტრამპი, სენატორი კრუზი, ევროპაში სალვინი, ორბანი და ასე შემდეგ, ეს არის შირ შემთხვევაში საქართველოს უფრო მეტად ასე ვთქვათ კონსერვატიული მიდგომები. და არის იქაც ლიბერალები. ამიტომაც ის რომ ჩვენ არ მოგწონს და მეც არ მომწონს კიდევ ერთხელ გეთახმებით ვაცხადებ იმას რომ აქ საქართველოში აფინანსებენ ხშირად ისეთ ტიპის ორგანიზაციებს რომლებიც მართლაც ქვეყნის პრობას და რელიგიურ იმას რა ქვია შუღლის დაღვევებას უწყობენ ხელს ეს ჩემი აზრით ჩვენ არ უნდა დავაკავშიროთ და არ უნდა ვთქვათ რომ ეს არის დასავლური ღირებულებები და დასავლეთი ზოგადი. დასავლეთი არის ძალიან მრავალფეროვანი, ისეთიც არის, ასეთიც არის. ამიტომაც მე ამ ნაწილში მე უფის ასე ვთქვათ ამ მიდგომას არ დავეთანხმები საქართველოს ფასეულობები ზოგადად არის რა თქმა უნდა დასავლური ღირებულებები სხვა პარტნიორი ჩვენ უბრალოდ ჩვენ გეოპოლიტიკური ვითარებიდან გამომდინარე არ ახავს მაგრამ ეს არ ნიშნავს იმას რომ საქართველოს თუ არის დასავლური ორიენტაციის ქვეყანა ამის გამო ეხა იქიდან ვიღაცა ჩეხორეპოღორო არასამთავრობო თუ ფონდი რაღაცა დირექტივას გამოაცხადებს 4000-ზე დავდგეთ და ასე შევასრულოთ კრიტიკის უფლებაც უნდა გქონდეს, რაც კარგია მივიღოთ და რაც არ მოგწონს დავაკრიტიკოთ. კი ბატონო, ბოლო კითხვას დაგისვამთ, ჩემი ერთ-ერთი სტუმარი ლელა ჯეჯელო ამბობდა, რომ ამ განცხადებით პოლიტიკური აქტორი არის ეკლესია და ის უფრო ხელისუფლებას მიმართავდა პრინციპში და შეიძლება ეს არჩევნებს უკავშირდებოდეს. ყველაფერი რამდენად ხედავთ როგორც პოლიტიკურ აქტორს? ყველაზე ცუდი ჩემი აზრითაც, მე ამას ვარაუდის დონეზე გამოთქონდა, აი ეს არ მოგწონს მეც რომ შესაძლებელი არის ეს ტყეების გადაცემა არჩევნებს რომ უკავშირდებოდეს, აი ეს ნამდვილად არის საფუძვლიანი ვარაუდი გამომდინარე ბევრი წინა არჩევნებიდან ესმეც არ მომწონს და მე დიდი რა ვიცი გინდათ მოგზალებით და გინდათ მოგზალების გარეშე საპატრიარქოსაც მოუწოდებდი ამას მარტო იმას გიგაურს და ლომჯარიას კი არ მოუწოდებ საპატრიარქოც რაც უფრო გამჭვირვალეს გახდეს თავის ფინანსებს და რაც უფრო ნაკლებს ალაპარაკოს დაუტოვებს აი ამ რა ვიცი ქვეყნის არაკეთილ მოსურნეებს მით უკეთესი იქნება მეც არ ვიცი მეც ვერ გავიგე რა უნდა უკონ ეხა აქ ითქვა სამკურნალო ბალახების საკუთრებაში გადაცემა არ ჭირდება არავინ არასდროს სამკურნალო ბალახების მოყვანა თუ უნდა დახერხვით რა ვიცი იმედი მაქვს რომ არ დახერხავენ და მეც ვერ გავიგე მართლაც რატო უნდა და ეს არჩევნებში ეკლესიის მონაწილეობა განსაკუთრებით თან კარგს მაინც ვინმეს უჭერდნენ კარგი ვინც იყო ამთავრობა იმისთვის ხარი არ დაუჭერიათ განსაკუთრებით და იმის შემდეგ შევარდნაძე სააკაშვილი და ივანიშვილის დახმარება ეკლესიის მხრიდან მე ძალიან დიდ უხერხულობას მიმაჩნია და მინდა ხო პირველ რიგში მიწუწმინდეს მას რომ ეს არჩევნები მაინც გვაცალონ ქართულ ხალხს რა არჩევასაც გააკეთეს ეკლესიის გასაგები მადლობა.